წინ პირველ დაპირისპირებულობა და ვიღაცებს ჩატენეს მოთანაში და ვიღაცებს ჩემს ძალიან ძალიან აწუბებდა ძალიან ბევრი პოლიციელი უბრალო ხალხს მათი ჟურნალისტებს გოგოებს ბიჭებს ამას ჩვენს მეს და მე თავი და მათრიეს ასფალტზე და არაფერი და ეს რა ქვია. ხო, ცოტა ხანი დაწნარდა. მე შემდეგი დაპირისპირებული იყო სმარტის სუპერმარკეტთან და TBC ბანკის წინ. და ამ TBC ბანკის წინ ერთი ჩაყმარების შემდეგ ნაცამი მონაწილე იჭდა კიდეზე და მოვარდა პატრული ჩატენეს მანქანაში ვერ გავიგე. რატო არ გიყოს ჟურნალისტებს რატო? და არ ვიცი, პირადად მე ამის შემდეგ ერთი 4-5 ჯერ შევეწარი ვიღაცა ვიცემას მანქანაში ჩატენას და როგორც ძახიან 30 ტიპი არის დაკავებული. და ნუ უკვე რაღაც ქაშუეთთან ყველაფერი ჩატნობა, მაგრამ რაღაც მოწმეეთ, მოყვებიან შუბლად. ჩაოლებრივად გვინდოდა ჩვენი კონსტიტუციური უფლება დაგვეცო და მანიფესტაცია მოგვეწყო ადამიანის ფუნდამენტური უფლებისთვის, შრომის უფლებისთვის. პოლიციამ მოგთხოვა რომ გადასულიყავით ტროტუარზე. ტროტუარზე გადასვლის შემდეგ პოლიცია შემოგვეჭრა და სათითაოდ დაიწყო ადამიანების აყვანა. ფორმები შემორბოდნენ და უფორმებს მიყავდათ ფორმიანებთან ერთად. აღარიბაში გამოაჩინა თავისი რეჟიმის სახე, გამოაჩინა რომ ანუ მერაბიშვილის ახალაია კეთილ სინდისიერი გამგრძელებელია იმ საქმისა, რასაც ისინი ასრულებენ და ახ ღარიბაშვილს ვფიქრობ დღესვე გამოუშვას დაუყოვნებლივ ჩვენი თანამებრძოლები გამოუშვას დღესვე, თორე უფრო უარეს მიიღებენ ვიდრე ახალაია მიიღო. გადმოვდიოთ, მშვიდობიანი მანიფესტაცია ამოდიოდა მარჯანიშვილის მხრიდან, აი ქვაფენილზე, ამის შემდეგ გადმოვედით რუსთავაზე, სადაც სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ადამიანები აპატიმრებდნენ ჩვენს მეგობრებს, ასევე პოლიციის თანამშრომლები ბოთლებს ესროულებოდნენ მომიტინგებს. ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი და მიუღებელი. ეხლა მივდივართ სამგორში, რათა მოვითხოვოთ ჩვენი მეგობრების გათავისუფლებას. დაახლოებით რუსთაველის მეტროს როლი ამოვსვით ასახვეთან, მაგ დროს დაიწყო ცდილობდა პატრული რომ გადავიყვანოთ, ზენონ არ ადეკვატურად ცდილობდა და ძალიან ცუდად მოიქცა, იმიტომ რომ შემოდიოდა შიგნით იმაში, შიგნიდან იტაცებდა ხალხს, იწვევდა ამ მე ამ არადა სურეალურად იყო 5 მეტრი, ჩვენ შეგვიძლია 10 წუთში ჩამოგვიარა აქამდე და შვიდა დავშულიყავით არაფერს არ ვაფუჭებდით და თუ ვინმე იყო რომელიც რამეს ამტროდა დაეჭიათ ხოლმე ისინი ტროტუარზე მიმავალი ლაბორატორიის წევრები რომელიც უბრალოდ მოუყვებოდით ამას რატომ უნდა დაეჭიათ ნამდვილად გასა გაუგებარია და ნუ ახლა მოვითხოვოთ მათ გამოუშვებას და დარწმუნებული ვარ ძალიან მალე გამოუშვებენ ფიზიკურ დაპირისპირებას თუ ქონდა ადგილი იმათი მხრიდან ან თქვენი მხრიდან ფიზიკურ დაპირისპირებას შეხლა შემოხლა მე დავინახე და ზუსტად ვერ გეტყვით იმიტომ რომ ახლა საერთოდ ერთთან არ ვიყავ დავინახე რამდენიმეჯერ როგორ დაეცა რამდენიმე ლაბორატორიის წევრი